ეთეშია მაესტრო რეგიონები, ტურიზმის გახსნა, სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურული პროექტები. ახალ ამბებს მე ირაკლი მაისურაძე წარმოგიდგენთ. გამარჯობა. ზუგდიდში ლაღიძის ქუჩაზე დევნილთა ჩასახლებაში ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა დაიწყო. პროექტს დანიის ლტოლუთა საბჭო, გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. ახალი საბავშვო ბაღი ახზაზრდელზეა გათვლილი და მისი მშენებლობა აქ თვეში დასრულდება. გერმანიის მთავრობის დაფინანსებით აგრეთვე სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება გამსახურდიას ქუჩაზე არსებულ პირველ საბავშვო ბაღსაც. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით საერთო ჯამში 8 საბავშვო ბაღის მშენებლობა და ორი მათგანის რეაბილიტაციაც არის დაგეგმილი. დანიის პოლიტა საბჭოს დახმარებით აშენდება 100 ბავშვზე საბავშვო ბაღი. აღნიშნული ბაღის მშენებლობის პროცესი უკვე დაწყებულია და ზუგდიდში 10 თვეში იქნება კიდევ ერთი კეთილმოწყობილი და თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საბავშვო ბაღი.